დასავლეთიდან ჯანმრთელობით და მოხვდი არამიანცის საავადმყოფოში და მაშინ ნახე ტელევიზორი. ხო. და ერთადერთი ავადმყოფო. რეკორდი, რეკორდი იყო. ბადრი სად დაიბადე? ბადრი სად დაიბადე? თბილისში დავიბადე, თბილისში, ხო, კობის იმას. ხო და პირველად რომ ნახე ტელევიზორი და შემიყვარდა ტელევიზორი და ჟურნალისტიკა. მთელი ცხოვრება ვოცნებობდი რომ გამოვსულიყავი ჟურნალისტი, მაგრამ კომუნისტების დროს რომ ჩაგებარებინა ეს რა ქვია ჟურნალისტიკაზე აუცილებლად უნდა ქონოდა რაღაცა მოთხრობა, აი ახლა მაგალითად გივი ჩააბარებდა ჟურნალისტებს, მე ვერ ჩავაბარე, იმიტომ რომ მე მე და მე გალში ჩამებარებინა, აი დროიტავი იმ გალში. ო და მე რა ვიყავი, მე კი არმიკურდია, მუშაობდი ჩაულებრივად. მაყუც ხო შოულობდი, კაპიტან ბადრი, ხო შოულობდი? მაყუც არ შოულობდი, მე მუშაობდი. აბა შენ ენთუზიაზმი იყავი? არი თანხნო აი თქვენ რა გონიათ ახლა ყველა მასე მოსაპარი და ის ყველას ჰქონდა მაგრამ ყველა არ შეუძლია აი ყველა კი არ იპარავდა ე ბადრიჯან ერთი შენ ადგილას შევსულიყავდი და თუ არ მოიპარავდი მაგაცა თუ აი არ გინდა ეს და ეგ არის იმიტომ გოგწონს შენ კახი კალაძე რადგან შენი პარა ვისიპარავს ხო კალაძე არის ამდენოდი რეგულები ხარდი გარი თქვენ ვერ წარმოგიდგენთ აი შენა აი თქვენ არ წარმოგიდგენია თუ შეიძლება ადამიანმა ბაბი დედაწორე სადუდაბო მოძრობა არის ბაბი და სადუდაბო პარა ავრო გადაც ფურცლებს ვერ მოიპარა და კინოდან იმას რა ქვია სიუჟეტს და ცეკვაში და ცეკვაში ვერ მოიპარა მაგრამ შეკურდა საცა კარგად გიწრობთ. კარგი, გამთავრებ გადაცემას ძალიან. ელა ვიცი, ბატონო ბატონი ხარ პატიოსანი კაცი. წარმოუდგენელი არის, აი. პატიოსანი ქურდია ეს და. იმის გულისთვის მოხედით რომ. არა, რა, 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 რა. მინდა წარმატება გისურვო. ასევე ჩვენ. რაღაცა გაბრაზებული ხარ ბატრე და რატოა გაბრაზებული? საკუთი ვერ დაასრულა სათქმელი ვერცერ. მე უნდა ვიყო ამაზე გაბრაზებული ჩემს იდეთთან რაღაცა კურკულებდა. არ გინდა ეგეთი რაღაც ხენი სიდედრი მე ჩემთან რა მოსატანი ახლა ჩვენ გონია ხუმრობ თუ მე მაშაყირებ არა მაგრამ მე გამბრობდი შენ იმასთან კარგი ახლა მართლა დააკრაფე საკუთი რა კარგი შენ ეხობა ეს რა დაგია კარგი გადასება გამთავრდა რა გამიშვიათე დათარიღე რა შევე რა შევე ახლა გარშეშალო კარგი გაგი ახლა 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 არ გაგაკო ნაბიჯარო ხო ეხობა ეხობა ხალხო გადასება დამთავრდა და ეხლა გავიდი. კარგი, საკმარისია ეხლა. სულელი ყოფილა. გადი შეგამ ვამთავრებ გადაცემა. ნახვი, ნახვი და იმას მარტო. კარგი, საკმარისია. ორჩით ეხლა არის როლო. კარგი, ხალხო რა. გადი ახლა შე. გადაცემა დამთავრდა და ეხლა გაგიჟდი ჩავარი ეს სპორტი შემოვიტანე. ძალიან დიდი ბოდიშ შეხტი მაყურებელს. ეს ის რაღაც პრაქტიკული გადაცემები და რა. კარგი, გეყოფათ ახლა. ეს იყო სეზონის ბოლო გადაცემა. წავიდა ბატონო. არა, გადაცემა იყო. რატო გაგიჟდით ახლა ამ სულელი ყოფილა ჩემი გადაცემა. რა უბედურება. ვამთავრებ გადაცემას დიდი მადლობა მაყურებელს. ამას გონი არ ახალგაზრდა, ჩემი სიძეთთან მეგობრობდა. არ შეიძლება ეწყინა ახლა, რატო აწყენინე რა არის? 180 წლისაა ჩემი გადაგმეული. არ ვიცი. კარგი, ვამთავრებ გადაცემას დიდი